კარგი განწყობა გვაქვს ძალიან. როგორ შეაფასებდით დღევანდელ დღეს? კარგად, ძალიან ბავშვებიც კარგად გაერთნენ. და 2025 წელს რას ისურვებდით? მშვიდობას ჯერ, მარტო მშვიდობას. მერე ყველაფერი იქნება. აქციის ფონზე მიმდინარეობს ეს ყველაფერი და ამას დაკავშირებით რას იტყობთ? მშვიდობა იყოს მთავარი ეგაა. დანარჩენი ყველაფერი იქნება. კარგი განწყობით ბავშვები აქ გახარებულები არიან და ბავშვების გახარებით მეც გახარებული ვარ. მრავალ კაი დღეებს დაესწროს, მინდა მთელი სამყარო საქართველო განსაკუთრებით. ესეთი აურზაური არ მინდა რომ იყოს ჩვენ ქვეყანაში. მინდა რომ ყველაფერი მოწესრიგებული იყოს და მშვიდ გარემოში იყვნენ ჩვენი მომავალი თაობა. მრავალ კაი დღეებს დაესწაროს. მშვიდობა გვინდა საქართველოში ყველაზე მეტად, ამას ვფიქრობ. იმიტომ რომ მშვიდობის გარდა არაფერი არაა ამ ქვეყანაზე საუკეთესო. კი, ყველაფერი კარგია, ახალი წელიც კარგია. როგორი განწყობით ხვდებით ახალ წელს? რა ვიცი, ჩვეულებრივი, ნორმალური განწყობით. დღევანდელ დღეს როგორ შეაფასებდით აქეთ აქციას? რა ვიცი, ერთი მხრივ, ერთი სიტყვით ესე ვიტყვი, იმათი მხარეც მესმის და აქეთა მხარეც მესმის. მაგრამ უფრო ყველაზე მეტად ახლა პოლიტიკურად არ მესმის დიდად არაფერი და მშვიდობას ვაქცევ უფრო მეტად ყურადღებას, რომ მშვიდობა იყოს, ამ პატარებს რო გაუხარდეთ და ამ პატარების მომავალი რო იყოს კარგი.